ბატონო მარია, შეკითხვა გვაქვს თქვენთან. ისი დაკვირვებით, ისი დავალებით გააყავებთ ზიანბაღლობელი საქმე. ბატონო შეკითხვა გვაქვს. ბატონო თია, თქვენ გვიპასუხეთ. ისი დავალებით გააყავებთ ზიანბაღლობელი საქმე. ნელა. ავნებეო. ისი დავალებით გააყავებთ ეს საქმე. გაგაცინეთ რა. ასე გავიცინეთ მე სამართალი რომ აღდგება და ციხეში რო გაგიშვებენ. დაგსაობდუ უკან რატო ჩაგიწყე? აქ გამოიცეთ, გამოიცეთ. გამოიცეთ, ახედავთ. შემდეგზე იმეცადინეთ მაინც, იმეცადინეთ ყუილებში რო გეშვებათ და არა თანმიმდევრულ რაღაცებს. ისი დავალებით.